საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით ტრადიციულად და დღეს ერთად გავუწყებით 2192 ტირაჟს. გეტყვით რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 59588 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 28000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2192-ად. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას. ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ, როგორც ყოველთვის და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ძალიან ბევრი მოგება. დაველოდოთ პირველ ბურთს და ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 25, რიცხვი 25 დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. გამოჩნდა მეორე ბურთიც და ეს არის 24. 25 და 24, ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა და ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული და მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 28. 25, 24, 28, გამოჩნდა ოქროს ბურთი, რომელიც ძალიან მიხარია, რადგან ოქროს ბურთი ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 59000 ლარზე მეტი. დამეთანხმებით, ძალიან უხდება ოქროს ბურთი ჩვენს კომბინაციას. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი და მეხუთე ბურთი არის 22. 25, 24, 28, ოქროს ბურთი, 22 და ბოლო ბურთი ჯერია. მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 10. ახლა კი დროა მე უცებ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 25, შემდეგ 24, 28, 22, 10 და ოქროს ბურთი, რომელიც ესე ძალიან უხდება და ალამაზებს დღევანდელ კომბინაციას და რადგან ოქროს ბურთი გამოჩნდა, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ უმაღლესი საპრიზო კატეგორია, ჯეკპოტი, რომელიც შეადგენს 59000 ლარზე მეტს და მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად ამისათვის უნდა იწვიოთ ჩვენ საიტს loto.g, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები. ახლა კი დაველოდოთ ჩვენს შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი 2192 გათამაშების კომბინაცია ყველაზე იღბლიანი. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ: 25, 24, 28, 22, 10 და ოქროს ბურთი. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 695-ს. გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.